რა რო გაშლა იყოს სახელწოდებით. რას გიმზადებთ ბედისწერა თქვენ და თქვენ ჩაფიქრებულ ადამიანს ერთად? იმას, რომ ახალი ეტაპის დასაწყისი იქნება თქვენთვის. აქ ადამიანი ამოდის რაღაცა ძალიან გაუსაძლისი ფიქრებით და მუდმივად აი უარყოფის შიშით და სამყარო ერთად გიმზადებთ რაღაცნაირად მოჯაჭვულობიდან გამოსვლას და შეყვარებულობას. ახლა ეშმაკის არკანში ამოდიხართ. თითქოს აი მიჯაჭვულები ერთმანეთთან დამოკიდებულებაში ძალიან, მაგრამ ამავდროულად თან ძალიან დიდი ემოცია რო გაკავშირებთ და ამ ემოციიდან ვერ გამოდიხართ და ილწვით იმისთვის, რომ უბრალოდ რაღაცები შეცვალოთ უკეთესობისკენ. მოცემულობა მაინც თქვენი ერთად ყოფნის ბედისწერასაც გიმზადებთ, არის რომ შეხვედრა გელოდებათ, აი განულებიდან ახალი მდგომარეობა, ახალი მდგომარეობიდან სიახლე, სიახლიდან თითქოს ერთმანეთთან კომუნიკაციის სიმძაფრე, სიყვარულის გამარჯვება და თითქოს ერთმანეთთან კავშირი ისე როგორც უწყვეტ ჯაჭვად, რომელიც თითქოს რომელმაც აქამდე მოგიყვანეთ. ანუ თქვენი ბედისწერა ერთმანეთთან უკავშირული ყოფნა არის და ეს ერთმანეთთან ყოფნა ძალიან დიდი პროგრამის საწყისი იქნება თქვენ ცხოვრებაში და მოგიტანთ იმ ძალიან დიდ სიამოვნებას და სიყვარულს და რაღაცა ბნებას, რომელიც არასდროს აი ამ ხელა ენერგიით არ ყოფილა თქვენს ენერგიებში. მადლობა ყურადღებისთვის.